დილამშვიდობისა, მოგესალმებით Pressnews-ის ეთერში, მე შეგახსენებთ დღეს არის პარასკევი, დღეს არის 16 მარტი. ახლა კი დროა წარმოგიდგინოთ დღევანდელი ქართული პრესის მიმოხილვა, გავეცნოთ მთავარ და რაც მთავარია აქტუალურ თემებს დღევანდელი ბეჭდიდან. მე დავიწყებ გაზეთ რეზონანსის მიმოხილვით, რეზონანსის 16 მარტის პარასკევის ნომერში თქვენ წაიკითხავთ. რუსეთს გაეროს უშიშროების საბჭოდან გაძევება ემუქრება თუ არა. რუსეთის წინააღმდეგ დასავლეთის 4 უდიდესი სახელმწიფო ერთიანდება, თუმცა მანამდე გეტყვით იმის შესახებ, რომ მოსკოვში აცხადებენ. დასავლეთის ქვეყნების მიზანია რუსეთი გაეროს უშიშროების საბჭოდან გამოაძევონ და სწორედ ამიტომ დაიწყო ანტირუსული სკანდალი სკრიპალის საქმე. საგულისხმოა, რომ რუსეთს ყირიმის ანექსიის გამო 2014 წლის გაზაფხულიდან უკვე ევროპის საბჭოში ხმის უფლება აქვს ჩამორთმეული და ასევე გარიცხულია დიდი რვიანიდან, რასაც მაშინ კარგად გახსოვთ ალბათ ამ საქმეში ჩახედულებს კრემლის ძალიან დიდი გაღიზიანება მოჰყვა. იმის შესახებ, რომ დასავლეთს რუსეთის გაეროს უშიშროების საბჭოდან გაძევება სურს და ამისთვის ყველა ზომას მიმართავს, რუსეთის ფედერაციის საბჭოს ეკონომიკური კომიტეტის პირველი მოადგილე სერგეი კალაშნიკოვი საუბრობს. რუსეთის წინააღმდეგ დასავლეთის 4 უდიდესი სახელმწიფო ერთიანდება. ბრიტანეთის პრემიერს სოლიდარობას უცხადებენ ამერიკის შეერთებული შტატები, საფრანგეთი და ასევე გერმანიის ლიდერები. გუშინ გავრცელებულ ერთობლივ განცხადებაში ტრამპი, მაკრონი, მერკელი და მეი სკრიპალის საქმეზე სრულ პასუხისმგებლობას სწორედ რუსეთს აკისრებენ. აცხადებენ, რომ მოსკოვის უარი სათანადო ახსნა განმარტებაზე მის მიმართ ეჭვს კიდევ უფრო აძლიერებს. საქმე კი მართლაც სერიოზულია, რადგან საუბარია გაერთიანებული სამეფოს სუვერენიტეტის დარღვევასა და მეორე მსოფლიო ომის შემდეგ პირველად ევროპის ტერიტორიაზე ქიმიური იარაღის გამოყენებასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ამ თემის დეტალებსაც გადაათვალიერებთ, მე დარწმუნებული ვარ, თუმცა ახლა მოდით საქართველოსთან მიმართებით, რა გავლენა შეიძლება იქონიოს მსოფლიოში მიმდინარე ამ პროცესებმა, რა თქმა უნდა, პოლიტოლოგები მსჯელობენ ამასთან დაკავშირებით და ასე რომ ერთ-ერთი მათ შორის არის პოლიტოლოგი, დიპლომატიის მცოდნე სოსო ცინცაძე, რომელმაც განაცხადა, რომ ეს არის ნამდვილად ისტორიული შანსი, რაც აუცილებლად უნდა გამოიყენოს საქართველოს ხელისუფლებამ. დასავლეთის ეს დიდი ანტირუსული გააქტიურება ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ახლა საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ უნდა იყოს ხისტი და დიალოგზე საუბარი დღეს უადგილოა. დინების საწინააღმდეგოდ არ უნდა ვიცუროთ. ასეთი შეფასებები ისმის პოლიტოლოგთა მხრიდან სკრიპალის საქმეზე დაწყებული დიდი დასავლური ანტირუსული კამპანიის ფონზე. როგორც დიპლომატიის აკადემიის რექტორი სოსო ცინცაძე აცხადებს, რუსეთის გრუს ყოფილი ოფიცრის სერგეი სკრიპალის მოწამვლის შემდეგ რუსეთის წინააღმდეგ მთელი ცივილიზებული მსოფლიოა კონსოლიდირებული, რაც საქართველოს ისტორიული შანსია საქართველოსათვის რუსეთის წინააღმდეგ ამდენწლიან ბრძოლაში იყოს პრინციპული ხისტი და ამაში დასავლეთის უდიდესი მხარდაჭერა იქნება, ფაქტობრივად ეს უკვე გარანტირებულია. უცხოური ინვესტიციების 805 თბილისი ისრუტავს და მოკლული მოზარდის მამის განცხადება, მე შეგახსენებთ ხორავას ქუჩაზე დატრიალებული ტრაგედიის ახალი დეტალის შესახებაა საუბარი, არის კიდევ ვიღაც, ვინც იმალება, ან შეიძლება ერთი ადამიანი, ან კიდევ ორი ფიგურირებდეს ამ საქმეში დამატებით. ზაზა სარალიძე, დავით სარალიძის მამა. პროკურატურა ხელს აფარებს თუ არა ვინმეს ხელს დანამდვილებით ამას ვერ გეტყვით, მაგრამ ფაქტია, ვიღაც ნამდვილად იმალება, თუმცა ვინ აფარებს ხელს და ვის რა მიზანი აქვს, ვინ იცავს კბილებით ამ ადამიანს თუ რამდენიმეს, ნამდვილად არ ვიცი. ხორავას ქუჩაზე სკოლის მოსწავლეების მკვლელობის საქმის სასამართლოზე დაკითხულმა თითქმის ყველა მოწმემ ჩვენება შეცვალა. როგორც რეზონანსთან საუბრისას, ერთ-ერთი გარდაცვლილის მამა, ზაზა სარალიძე ამბობს, მიცემული ჩვენებებით დაკავებულთა ბრალეულობა დასტურდება, მაგრამ მისი მიზანია სხვა დამნაშავეთა გამოვლენა, რომელთაც საგამოძიებო უწყება ან ვიღაც სხვა აფარებს ხელს. განვაგრძოთ რეზონანსში წაიკითხეთ ინტერვიუ რამა საყვარელიძესთან. ოპოზიციის მოთხოვნა ცოტა არ იყოს ღიმილის მომგვრელია. იმასაც ამბობენ, კვირიკაშვილის განცხადება რუსეთთან დათმობაზე წასვლას ნიშნავს, როცა ამას ამბობს ის პარტია, რომელმაც თავისი არასწორი ნაბიჯებით ტერიტორია დაუთმო რუსეთს და ახლა მიაჩნია, რომ მან უნდა გადაამოწმოს ხელისუფლება რამდენად სწორად იქცევა, ეს უბრალოდ ღიმილის მომგვრელია. საბაბი მიეცა ოპოზიციას, რომ ატეხოს ხმაური და ასეც მოიქცა, ამ ხელა სახმაურო ბევრი არაფერი იყო. ღირდა თუ არა ამ განცხადებებით გამოსვლა ეს უკვე საკითხავია. გიორგი კვირიკაშვილის განცხადების ირგვლივ ატეხილი აჟიოტაჟი, ჟენევის მოლაპარაკება, ტატუნაშვილის საქმე, საპატრიარქოში მიმდინარე პროცესები, აი ეს არის საკითხების ჩამონათვალი, რაზეც რეზონანსთან ინტერვიუში პოლიტოლოგმა რამა საყვარელიძემ საკმაოდ ვრცლად ისაუბრა და საინტერესო კომენტარებით შემოგთავაზა. ტენდერებში გამარჯვებული კომპანიები ფულს თანამშრომელთა ხელფასზე ზოგავენ. რა ხდება ამ მიმართულებით?
მერაბ ჯანიაშვილი კომპანია და სახელმწიფო მოგებულები რჩებიან, დაზარალებული კი მხოლოდ რიგითი დასაქმებულია. სახელმწიფო ტენდერებში გამარჯვებული კონტრაქტორი კომპანიების ნაწილი წლებია დასაქმებულებს ხელფასს უგვიანებს ან ნაკლები ოდენობით გასცემს, ვიდრე ხელშეკრულებით არის გათვალისწინებული რისი მიზეზიც ერთი მხრივ შრომის კანონმდებლობის უგულებელყოფაა, ხოლო ამავდროულად სატენდერო კონტრაქტების არასათანადო აღსრულება და ორივე შემთხვევაში სახელმწიფოს პასუხისმგებლობა დგება. კომპანიები ხარჯში ვერ ეტევიან, თანამშრომლების ხელფასებზე ზოგავენ ფულს, რათა მოახერხოდან ტენდერში, გამარჯვების შემდეგ შეასრულონ ნაკისრი ვალდებულებები. აღნიშნულია რეზონანსის ფურცლებზე, დიახ, ასეთია რეზონანსის დღევანდელი ნომერის საინტერესო დეტალებით, საინტერესო პუბლიკაციებით, მე გირჩევთ თქვენ უფრო მეტსაც გადახედოთ. ახლა კი გადავინაცვლოთ სხვა გაზეთებზე, არის გამოსული ასევე ყოველდღიური გაზეთი ახალი თაობა, რომელშიც თქვენ წაიკითხავთ. ღარიბაშვილი, წულუკიანი, თამაზაშვილი, კბილაშვილი, მწარიაშვილი, ვის წინააღმდეგ აძლევს ჩვენებას პროკურატურას სკანდალური მოწმე. ზვიად კუპრავა, ჯოლოხავას ისეთი სიბინძურეები აქვს ნაკეთები, უბრალოდ აკეთებინებდნენ, რომ შეიძლება გადაირიოს ადამიანი. ასევე ახალთაობაში წაიკითხეთ და გაიგეთ უფრო დაწვრილებით უმრავლესობის სამომავლო გეგმების შესახებ, რას აპირებს უმრავლესობა რეზოლუციაში რუსეთისადმი დაჩოქება ხვეწლაზე. საუბარიც კი არ იქნებაო, ერთგვარი გარანტია მოგცა ნუკრი ქანთარიამ უმრავლესობის წევრმა. რაღა ტაქსისტებისთვის მოიცალა კახი კალაძემ, ამდენი პრობლემაა ქალაქში და ჯერ იმისთვის მიეხედა. საკრებულომ ბორჯომის მერი და მისი ამალა ისევ უხელფასოდ დატოვა. ზვიად გამსახურდიას ოჯახის ადვოკატი საქმის მასალების გადაცემას ითხოვს, ზაზა სარალიძემ ბორის კაკუბავას განცხადების გამო პროკურატურას მიმართა. სასამართლომ ყაჩაღობაში ბრალდებულს 6 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. მაგთი ინტერნეტს აღარ გააძვირავს, წერია დღევანდელ ახალთაობაში. მთავრობის ფასიანი ქაღალდების 86% თურმე ბანკები ფლობენ. ვკითხულობთ სტატიაში, რომელსაც რუბრიკა ეკონომიკა აქვეყნებს და თანხა, რომელსაც ქართველები საზღვარგარეთ მკურნალობა ხარჯავენ. დაახლოებით რა თანხებზეა საუბარი, წაიკითხეთ დეტალების შესახებ ახალთაობაში მოცემული სტატიები. ახლა კი გადავინაცვლოთ სპორტის სიახლეებზე დროა ნამდვილად და ლელოს დღევანდელ ნომერსაც გადავხედოთ. ლელოში ძალიან საპასუხისმგებლო მატჩის შესახებ, რაც ქართველ ბორჯღალოსნებს ელოდებათ წინ, საქართველო თუ რუმინეთი, რომელიც ქართველებთან საკუთარი თავის პოვნაზე, ძველით ანგარიშების დაბრუნებაზე და წლობით ნანატრ პირველობაზეც ოცნებობს. დიახ, ეს რაგბია. 7-8 ცუდად გვახსოვს ბორჯღალოსნებს ტურნირის სლემით მოგება შეუძლიათ. კვირას საქართველოს ნაკრებს პრინციპულ მეტოქესთან მატჩში 3 უმთავრესი მიზანი ექნება. პირველი და უმთავრესი მოიგოს რაგბი ევროპის ჩემპიონატი. ამისთვის ბორჯღალოსნებს წაგებაც ყოფნით. მეორე, შარშანდელი მწარე მარცხისათვის რევანში და ბოლოს ანთიმოზ ივერიელის თასის რუმინელებისათვის წართმევა. ამ ორისათვის მოგება აუცილებელია უკვე ნამდვილად. ნახოთ როგორია ბიჭების მზაობა, მანუჩარ მარკოიშვილი უკვე ისტორიას წერს. მანუჩარ მარკოიშვილი მე-16 პროფესიულ სეზონს ატარებს. საერთაშორისო ასპარეზზე მისი ისტორია 2003 წლიდან იწყება, როცა ტრევიზოს ბენეტონთან ერთად ევროლიგის ფინალი ითამაშა. 12 წლის შემდეგ 2015-შიც გავიდა ამ შეჯიბრის ფინალში ცესკასთან ერთად, მაგრამ ვერც ერთხელ ვერ გაიმარჯვა. ამჯერად იტალიურ რეჯო ემილიასთან აქვს ისტორიის დაწერის შანსი ევროთასის ფინალში. წარმატებები ვუსურვოთ ქართველ კალათბურთელს. კიდევ ერთი სახელოვანი კალათბურთელის ფაჩულიას დუბლის შესახებ, დუბლი დუბლზე 10 ქულა და 12 მოხსნა. ეს ახალი შედეგია და რაც შეეხება ჟურნალ გზის ახალ ნომერსაც. ხუთშაბათს გამოვიდა ეს ნომერი, მე შეგახსენებთ ყველას. გზაში წაიკითხავთ და გაიგებთ, რას ფიქრობენ ცნობილი ქართველი ადამიანები, ეგრეთ წოდებული სელებრიტები, ღალატზე და ბოროტ მოარულ ენებზეც. პარტნიორის სულ მსაყვედურობდა, რადგან არ ვეჭვიანობდი. თუ ძალიან გიყვარს, ყველაფერს პატიობ. თათული დოლიძე, რატი დურგლიშვილი. პუტინის მხარდასაჭერ კლიპში მონაწილეობა კი არა სააკაშვილს ვუთხარი უარი. რას ამბობს მსახიობი ზურა ყიფშიძე და რის გამოც ტკივა მას გული. საკუთარი უფლებებისთვის მებრძოლის სვანი გოგონას ისტორია, დედეს გადაღებებისას ნაპოვნი დიდი სიყვარულის ამბავი. ასევე თუ სიყვარულზე ვსაუბრობთ, მოდით გერმანელი კომპოზიტორისა და ქართველი მუსიკოსის ძალიან ლამაზი love story-ის შესახებაც ამოიკითხეთ გზაში, გურული ქალის გაზომვა წარმოუდგენელია. ქუჩაზე გადავდიოდი, როცა ის დავინახე და მანქანა დამეჯახა. გიორგი გილიგაშვილი რამ მოსყვიტა რეალობას და ვინ არის გოგონა, რომელმაც ეს მოახერხა. ჯეინ ოსტინის მორიგი წიგნი ამჯერად სამტომეულის მეორე ტომი გამოვიდა დღეს ჟურნალ გზის ნომერთან ერთად, ეს არის ჯეინ ოსტინის გონების ხმა. შეიძინეთ წიგნის სპეციალურ ფასად მთელი კვირის განმავლობაში შემოთავაზება სწორედ ამ პერიოდში გრძელდება, გაითვალისწინეთ ეს. იკითხეთ ქართული პრესა, ტრადიციულად მოგიწოდებთ, პრესნიუსი კი ამით დასრულებულია და მე მადლობას გიხდით ყურადღებისთვის. კარგად.